პროექტმა ჩემს ხოვრებაში ბევრი სასიკეთო სიახლე შემოიტანა. გამიზარდა ინტერესი სხვადასხვა საგნების მიმართ და შევიწიდე ახალი უნარები. Ამ პროექტმა მომცა შანსი, რომ აქტიურად ვიყო ჩართული სამოქალაქო პროცესებში. ჩემი ცოდნის დონე ბევრად ამაღლდა, გავხდი უფრო აქტიური და კომუნიკაბელური. Მე დავისახე უახლოესი მიზანი და ვიცი ახლა უკვე როგორ უნდა ვიმოქმედო. საქველმოქმედო ჰუმანიტარულმა ცენტრმა აფხაზეთმა, გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური ხელშეწყობით, შიდა ქართლის რეგიონში განახორციელა პროექტი „ახალგაზრდების ჩართულობა და განვითარება“. პროექტი 2013 წლის მაისში დაიწყო და 2015 წლის ნოემბერში დასრულდა. მასში ჩართული იყო გორის მუნიციპალიტეტის 8 სოფელი: შავშვები, ზერტი, მეჯვრისხევი, ახალდაბა, შინდისი, ყლიავი, პირზნისი და ხიდისთავი. პროექტის მიზანი გახლდათ კონფლიქტი დაზარალებული მოზარდებისა და ახალგაზრდების სოციალური უნარების და კომპეტენციების განვითარება, ადგილობრივ თემში მათი მონაწილეობის წახალისება, სამოქალაქო ჩართულობის გაზრდა და ასევე სოციალური ინტეგრაციის მხარდაჭერა. პროექტის მონაწილე 3000-ზე მეტი იძულებით გადაადგილებული და სოციალურად დაუცველი მოზარდი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლის მიმდებარე სოფლებში ცხოვრობს. მე ვარ გვანცა, ვსწავლობ მე-11 კლასში. როდესაც ეს პროექტი დაიწყო 2013 წელს, მე-9 კლასში ვიყავ. მე ვარ დავითი, მე-12 კლასის მოსწავლე და ამ პროექტში ჩართული ვარ პირველივე დღიდან. ჩემი სახელია ნინო, ვარ მე-12 კლასში. თუმცა როდესაც ეს პროექტი დაიწყო, მაშინ ვიყავ მე-10 კლასში. მე მქვია ჯიმი. როცა ცენტრმა აფხაზეთმა დაიწყო ჩვენ სკოლაში ეს პროექტი, მაშინ მე დიდი ენთუზიაზმით ჩავერთე მასში. პროექტის არსი მდგომარეობდა იმაში, რომ შეიქმნა არაფორმალური განათლება 7 კლუბი თითოეულ სკოლაში, სადაც თავდაპირველად 8 მოსწავლე ვიყავით გაერთიანებული. ინტერესი იმდენად დიდი იყო, რომ მოგვიანებით მოზარდთა რიცხვი გაიზარდა, მაგალითად ზოგიერთ კლუბში 15-17 ბავშვიც იყო. მახსოვს ასეთი შემთხვევა, როდესაც ერთი გოგონა სხვა თემიდან სპეციალურად გადმოვიდა ჩვენ სკოლაში, რომ საკლუბო მუშაობაში მიეღო მონაწილეობა. მომიწია გადავშვა სხვა სკოლაში და რო გავიგე აქ დიამასწავლებელი გოასწავლიდეთ ამ ბიოლოგიის კურსი არ იყო და ისე მომიდა დედაჩემთან ტირილი დავიწყე, რომ აქეთ გადმოჩვლა მინდა მეთქი და გადმოვედი. თითოეულ კლუბს ჰქონდა სამთვიანი ციკლი. ამას საშუალება მისცა ბავშვებს, რომ რამოდენიმე კლუბში მიეღოთ მონაწილეობა. კლუბები იყო ისეთ საგნებში, როგორიცაა ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა. ასევე იყო გარემოს დაცვის, სამოქალაქო განათლების და ჯანსაღი ცხოვრების წესის კლუბები. ცენტრმა აფხაზეთმა თითოეულ სკოლაში, სადაც განხორციელდა ეს პროექტი, რეაბილიტაცია ჩაუტარა ერთ საკლასო ოთახს. სწორედ ამ ოთახებში იმართებოდა ჩვენი საკლუბო მეცადინეობები. აგრეთვე მოხდა ამ ოთახების აღჭურვა ავეჯით, ლაბორატორიული ხელსაწყოებით და სხვადასხვა დამხმარე ლიტერატურით. მოსწავლეებს მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართ ნაკლები ინტერესი აქვთ. დონორის მხარდაჭერით კი საქველმოქმედო ჰუმანიტარულ ცენტრ აფხაზეთს საჯარო სკოლებში ზუსტი მეცნიერებების პოპულარიზაციისა და არაფორმალური განათლების მეთოდების გამოყენების შესაძლებლობა მიეცა. პროექტის მონაწილე სკოლების უმრავლესობას არ ჰქონდა საჯარო ლაბორატორიული აღჭურვებობა, ხოლო პედაგოგების ნაწილს ტექნიკური საგნების სწავლების თანამედროვე მიდგომებზე ხელი არ მიუწოდებოდა. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახდა საჯარო სკოლებში საგანმანათლებლო მიმართულებების პროექტების პოპულარიზაცია და არაფორმალური განათლების ხელშეწყობა. სიმართლე გითხრათ, თავიდან არ ვიცოდით, რას ნიშნავდა არაფორმალური განათლება და რამოდენიმე მოსწავლე ამის გამო სკეპტიკურად იყო განწყობილი. მაგრამ როდესაც დაიწყო მეცადინეობები, ძალიან გაგვიტაცა და გვინდოდა დიდხანს გაგრძელებულიყო. ეს ერთფეროვანი საგაკოთილო პროცესი ბავშვებს ნამდვილად ბეზრდება და აი აქ ძალიან სრულ მასშტაბის ეგ რეალიზაციას ბავშვები ახდენენ. არ უწევთ ბავშვებს გაკოთილის მომზადება, პასუხი, ქულებით შეფასება. არიან ძალიან თავისუფლები და ყველა მეცადინეობაზე მე ვცდილობ რომ 2-3 სახალისო ექსპერიმენტი ფიზიკიდან მოჩვენო და იმდენად მოსწონთ ეს ყველაფერი ბავშვებს, რომ სიხარულით მოდიან ყოველი კლუბის მეცადინეობაზე. კი არა, მე აქდან აქ ექსპერიმენტებს ოჯახის წევრებს უტარებენ. მე ბავშვობიდანვე მიყვარს მათემატიკა,
და ეს კლუბის მუშაობა დამეხმარა იმაში, რომ შემდეგ გადავწყვიტე ჩემი პროფესია დამერჩია მათემატიკას. საერთოდ მათემატიკასა და ტექნიკურ საგნებში გოგონებს ნაკლებად აქვთ ინტერესი, მაგრამ როდესაც ეს პროექტი დაიწყო, გოგონებმა უფრო მეტი ინტერესი გამოიჩინეს ვიდრე ბიჭებმა. Ვიცი უკვე როგორ უნდა მომხმარო მიკროსკოპი და ამზადო პრეპარატი, გამოვიყენო კომპიუტერში. Клубური მუშაობების შედეგად მიღებულ ცოდნას ჩვენ მოზიარებდით სხვა სკოლის მოსწავლეებსაც. Ამის კარგი საშუალება იყო კონფერენციები, რომლებიც ტარდებოდა ყველა საკლუბო მიმართულებით. Მე განსაკუთრებით დამამახსოვრდა ის კონფერენცია, როდესაც 8 თემის წარმომადგენლები ვიყავით და გავაკეთეთ მოხსენება სვეტიცხოვლებზე. Ოღონდ ამ საკითხს მიუდექით არა ისტორიული კუთხით, არამედ მათემატიკური კუთხით, ინჟინერის განხრით. Მე ქიმიის კლუბიდან გადავინაცვლი მათემატიკის კლუბში. ამ მათემატიკის კლუბში მიმდინარეობს ძალიან საინტერესო კვლევები, ასევე არის ხშირად სხვადასხვა ადგილებში გასვლა და ვაცნობთ ჩვენს მუშაობას სხვადასხვა ადამიანებს და სხვადასხვა სკოლებს. კლუბურ მეცადინეობას ჰქონდა სახალისო ფორმა, სხვადასხვა ენერჯაიზერების სახით, რომლებიც ჩვენ ჰქონდა 5 წუთის განმავლობაში დაძაბული მეცადინეობის განტვირთვისთვის. მე გაწევრიანებული ვიყავი მათემატიკისა და საბუნების მეტყოლო საგნების კლუბებში. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის ხშირად ეწყობოდა გასვლები დედაქალაქის უმაღლეს სასწავლებლებში. Მე დაამახსოვრდა ვიზიტი აგრარულ უნივერსიტეტში, სადაც დავათვალიერეთ ქიმიისა და ფიზიკის ლაბორატორიები. სტუდენტებმა ჩაგვიტარეს ცდები, მოგვიყვნეს სტუდენტური ცხოვრების შესახებ. აგრეთვე დავათვალიერეთ კულინარიული ლაბორატორია. გარემოს დაცვის კლუბის წევრი ვიყავი. ეს არის კომპოსტი, რომელიც მე გავაკეთე, ამის შესახებ უცხოებს არის კონსერვი და შემდეგ გავუზიარე ჩემი ცოტნა. Კიდევ განსაკუთრებით დამამახსოვრდა ისეთი აქტივობა, როგორიცაა ძველი საბურავების შეგროვება. მოგეხსენებათ, არის ისეთი ტრადიცია, როცა საბურავებს წოვენ ჭიაკო კონობაზე. ეს აბრინცურებს გარემოს. ჩვენ შევაგროვეთ ძველი საბურავები და გამოვიყენეთ სკოლის ეზოს გასალამაზებლად. შევღებეთ და ჩავგეთ ჩიკვავილები. საერთოდ გარემოს დაცვის კლუბმა და ჯანსაღი ცხოვრების კლუბებმა უამრავი აქტივობები ჩაატარეს. ეს იყო საველი გასვლები, ვიქტორინები, ექსკურსიები, ბანაკები, თემატური აქტივობები. მარტი არის წლის დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენ მე ვარ ლაშა ლაგურაშვილი და ჯანსაღი ცხოვრების წესის კლუბის წევრი. გამოვიდით იმისათვის, რომ დავასუფთავოთ მდინარე ლიახვის სანაპიროს გარკვეული ნაწილი და დავანახოთ ხალხს, რომ არ შეიძლება წლის დაბინძურება და უნდა მოვწყვიტოთ წყალს. თვითონ ასეთი აქტივობა აღვიცდილია ფოტოზე, ზოგი ვიდეოზე. ამ აქტივობებს ვიღებთ ბავშვები და შემდეგ ერთმანეთს უზიარებთ სოციალური ქსელის მეშვეობით. შეხება სპორტულ აქტივობებს ჩატარდა უამრავი ტურნირი სხვადასხვა სკოლებს შორის, ისეთ სახეობებში როგორებიცაა ველოსპორტი, ფრენბურთი და ფეხბურთი გოგოებს შორის. თითოეული ტურნირი ჩვენთვის ნამდვილი დღესასწაული გახდა. სამოქალაქო განათლება იძლევა საშუალებას, რომ მოზარდები უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული სამოქალაქო პროცესებში, უფრო ინტეგრირებულნი საზოგადოებაში. ჩატარდა ისეთი აქტივობები, როგორიცაა შეხვედრა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან, კინოდისკუსიები, ექსკურსია დედაქალაქის მუზეუმებში და საგზაო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ღონისძიებები.
მე დღეს აქტიურად ვარ ჩაბმული ჩემი თემის ცხოვრებაში და ამის საშუალება ცენტრ აფხაზეთმა მომცა. Practic განმავლობაში 80 პედაგოგმა გაიარა გადამზადება არამხოლოდ საგნობრივი მიმართულებით, არამედ არაფორმალური განათლების სასკოლო კლუბების მართვის სპეციფიკით, რაც მათ მთელი ამ დროის განმავლობაში ეხმარებოდა საკლუბო მუშაობების ეფექტურად წარმართვაში. Uamrau proiectii mei, respăușuie mamuna cileoba. Ramodenime proiectii gai marjus care devas da moit anes granti, am granti şe degat. Is aseve resursi ikneşe mot anili scolaşi, romeli scolaş rşceba, da isu mamaval tau gebsat gamuat gebat. Centrul ma abxazit ma. Ce nici scoare bădăsți au la upro să interesă gahada. Ai gavida oricelii, dar trebuie delicat să haridan romul pictebi. Tabi, tu rogor gavizarte me rogor spirone. Medalia Mihariaro, momeța șansi, monazileva, mimi roam proiect. Proiect este asat, deși dau tare ce mă lodi de pe purcel, zădă, ahlarob, gadau, că de tamama ce mi-ți le-au tcorom, isini, asi procentit gamartida.